მოგესალმებით დუბაიდან. აი ამ ჩაწერის მიზეზი არის ერთი რამ. თუ ადამიანმა მოინდომა, ისეთი რამ არ არსებობს, რო არ შეასრულოს ან ვერ გააკეთოს. წარმოიდგინე, დილით მათე მოტორში თბილისში 10 საათზე ზეთის რეკლამა გავაკეთეთ. 12 საათიდან პირველ საათამდე თათბირი ჩავატარეთ. ახლა ვართ დუბაიში, 2 საათია თათბირს ვატარებთ ქვევით. აი ამ სავაჭრო ცენტრის პირველ სართულზე ჩვენი სასმელების კომპანიაში და ახლა მე და ბატონი შალვა ამოვედითო რაღაცა გვეჭამა. მოდი, რისი თქმა მინდა. ახალგაზრდებო, მიუღწეველი არაფერია. დილით აი ამ ფორმით ვიყავი, ხო? აი ამ ფორმით ვიყავი თბილისში, ახლა ვარ დუბაიში. მოდი შალვა. ეს არის დუბაიში, დეირაში, დეირა სიტი ცენტრი. და რისი თქმა მინდა. აი ამ წუთას რისი თქმა მინდა. მე მთხოვეს თბილისელებმა, საქართველოში მცხოვრებმა ადამიანებმა, ნაცნობმა, უცნობმა, რომ აი აქ დუბაიში ამოდენა სავაჭრო ცენტრში დამესაქმებია. მე დაგასაქმეთ დაახლოებით 40-მდე ადამიანი, ხო? და ყველა მისის ჩემი სასმელების მაღაზია. აი აქ ნოულ სართულზე, პარკინგები სადაც არის, იქ არის უზარმაზარი საწყობიც და არის უზარმაზარი მაღაზიაც სასმელების. ხო გითხარით, რომ თუ ეს თქვენ დაგჭირდებათ, მიდით, იყიდეთ დანარჩენი თქვენი საქმე არაფერი არ არის. ბიჭო, მიდიხარ და ეუბნებით, გელასი რა წილია, როგორ არის, რა არის, ჩვენ ღვინოს ხო არ ჩაიბარებ, ჩვენ არახს ხო არ ჩაიბარებ, ბიძია, აქ დაგასაქმე, იქ ჩაგიყვანე, მოგხედე, გიპატრონე, რამე ხო არ გამომირთმევია თქვენთვის. ან წილში ჩაგიჯექით, ან რამე ღმერთმა დამიფაროს. ახლა რომ მიდიხართ და იმ ხალხს, ჩემს ხალხს აწუხებთ, ჩემს საწყობს აწუხებთ და ეუბნებით, რომ ღვინო მაგ და ჩაიბარე, ვინ ჩაიბარებს შენს ღვინოს? ან როგორ შემოიტან დუბაიში ღვინოს და ან არახს? ეს ხო გამორიცხულია. ამიტომ გთხოვთ ყველას, თქვენ საქმეს მიხედეთ, სადაც დაგასაქმეთ და იმ საქმეს შეეშვით.